Ყვილი იყო არაჩვეულებრივად შეკრული და ემოციური. თუკიშენ ადრე იყავი ესეთი ალმასი ნელ-ნელა წინვალე ბრილიანტებს გავსები ჩემო საყვარელო. ისე ვიხარე, იმიტომ რომ მე მართლა რეალურად სამი დღე გადავები, იმიტომ რომ გადაღება მქონდა, მე ღამე ფილმის გადაღება მქონდა და დაძინებას ვურასწრებდი რომ მივდიოდი ისევ გადაღებაზე და მე ღამე ფილმის გადაღებაზე და დღეს ვიცინე რომ შეიძლება სამი დროს ესე ჩამეძინოს. ცოტეს კაცი ხასიათი აქვს, ხანდახანოა მაყურებელმა ის, მაგრამ ყველა მის ის ძალიან ხიარული და კაცი ხასიათია. გადაღება, მეორე გადაღება, რეპეტიცია, ცეკვა, ოშემაცეს ცეკვა მართლობი, მაგის ნერვიულობა, სპექტაკლის ნერვიულობა, პრემიერა, აი მართლა ეგეთი საგიშეთია. რუსკა სახში მოდის თილი 7 საათზე, ოღონდ მართლა ვამფამა 7 საათზე მოდის 1 საათი 2 საათი ძინავს, მე დგება და ისევ მიდის. რა იმიჯიც აქვს რუსოს და უშოთ ამ თავის რაღაცა სერიული პერსონაჟი და გამომდინარე, ეგ რადიკალურად სხვა ადამიანია. ხალხში გონიოთ რომ არის აი ესეთი სულმოხენილი სულ რაღაც არ არის მოხენილი ნამდვილად უფრო შედარებით ეხლა როგორ გითხრათ ძიმე არა მაგრამ ნუ ცოტა ისეთია ძალიან გულახდილია ძალიან კეთილია და მე ძალიან მიყვარს უკვე დიდი ხანია მეგობრობთ და ნებისმიერი საიდუმლო შემიძლია ვანდო და ნებისმიერ სიტუაციაში ვიცი რომ დამეხმარება და გვერდში დამდგება არ არსებობს ადამიანი, ვისაც ეს ფილმები არ აქვს ნანახი. ეს არის კლასიკა. და ეგ საერთოდ რეკორდსმენები არიან, წელიწადში იღებენ 500 ფილმს, ეგეთი რამე არ ვინახავს, მაგრამ ხო, რა თქმა უნდა, თან გონიერ ჩვენ ხასიათში ჩდება. მაგრამ ზა. ხმურობის გარეშე ძალიან დავიღალე და უფრო მეტად დავიღალე ამდენი ნერვიულობით და უძილობით, მაგრამ კიდევ უფრო დავიღალე რომ ნერვიულობ, ძალიან დავიღალე ამდენი ნერვიულობით. ან შეუდგებით ისევ და ისევ და ენერგიით. და ცეკვის ბოლოს როგორ აღვიძებ? რუსკა. მასალ მე სამი წუთი თუ მეძლე ეგრე აი ამას წეთ ესე და მეძლე.